პირველი შეკითხვა, რომელსაც მშობელი უსვავს ხოლმე შვილს, არის რომ რა გჭირს? თინეიჯერია და გადაუვლის შფოთვა ან დეპრესია. ეს ორი რაღაც არის, რასაც მშობელი ამჩნევს. პირველი მთავარი სიგნალი მოზარდი უნდა ჩაიკეტოს. ალბათ რაღაცა ნივთიერებას მოიხმარს. იცი რამდენი მოზარდია, რომელიც მოდის და რამდენი ახალგაზრდა. მეც მქონდა ეს პრობლემა მოზარდობაში კი არა და ეხლა ნელ-ნელა ვსწავლობ. რამდენია, რომელსაც სჭირდება ფსიქოტროპული პრეპარატი. რა იქნება ხვალ სვამენ? ოჯახ ჯენსის, რომ აღარ სვავთ. სამაგეროდ შეხედეთ, რას მოიხმარს. ჩვენ ფსიქიატრი უკვე სტიგმაა. მე რომ ვისწავლო, რისთვის უნდა ვისწავლო, თუ არავის არ დასჭირდება ჩემი არც პროფესია, არც ჩემი ღირსება. ჩემ მშობლებს ეს ჩემთვის არ უსწავლებიათ. ეს არ ნიშნავს, რომ მე შენ ყველაფერში გაგამართლებ. მაგრამ მე შენ სასამართლოსაც არ მოგიწყო. აი ესეც თქვენ ხელის გულზე ინსტრუქცია, როგორ რეფორმით და რა თემაზე შეგიძლიათ დაელაპარაკოთ თქვენს მოზარდ შვილებთან. ეპიზოდის სპონსორია ორი ნაბიჯის გამოძახების სერვისი. მოგესალმებით ჩემო ძვირფასებო, თქვენ უყურებთ კვანცას პოდკასტის მორიგ ეპიზოდს და დღეს გეპატიჟებით მშობლებს, ბებიებს, ბაბუებს, ყველას ვისთვისაც შვილების, ახლობლების, დების, ძმების და ზოგადად ახალგაზრდების ჯანმრთელობა და კარგად ყოფნა არის მნიშვნელოვანი. ჩემთვის ძალიან აქტუალური თემა მოზარდების ფსიქიკური ჯანმრთელობა, ემოციური კავშირი ჩემ შვილებთან, ის თუ რამდენად შევძლებ მე ვიყო მნიშვნელოვან მომენტებში მათი მხარდამჭერი და რადგან ძალიან ბევრს ვფიქრობ ამაზე და ზოგჯერ განცდებშიც გადამდის, ძალიან მომინდა რომ დამეპატიჟე სტუმრად ელენე ჯაფარიძე, ფსიქოთერაპევტი და მწერალი და გველაპარაკო ამ თემაზე. მოგესალმებით. ელენე, ძალიან დიდი ხანია, როგორც რესპონდენტს არ შეგხვედრი ვარ. საკმაოდ. ხო? მე მგონი ტელევიზიის შემდეგ თუ არ ვცდები. და ამიტომ ძალიან მიხარია. სამ საუბარს დავიწყებთ. მინდა რომ გითხრათ მნიშვნელოვანი ამბის შესახებ და იმის შესახებ თუ რა მიადვილებს ყოველდღიურობას და რა მიქმნის ძალიან დიდ კომფორტს. საერთოდ გამოძახების სერვისი რომ არ არსებობდეს, არ ვიცი დღეს. დღევანდელ დღეს რა უნდა გვექნა მართლა და დარწმუნებული ვარ თქვენც წლის განმავლობაში თუ თვის განმავლობაში ძალიან ბევრ პროდუქტს იძახებთ და ამიტომ ორი ნაბიჯის აპლიკაციის შესახებ კარგი სიახლე მინდა გითხრათ. სადაც გავააქტიურებ პრემიუმ პაკეტი და აგიხსნე ხარ რას ნიშნავს ეს პრემიუმ პაკეტი. წელიწადში ვიხდი მხოლოდ 49 ლარს და 99 თეთრს და მთელი წლის განმავლობაში შემიძლია გამოვიძახო ულიმიტოდ პროდუქტები და აღარ გადავიხადო მოტანის საფასური. ამიტომ ამ სერვისის თანხა დავფარო მხოლოდ 49 ლარა და 99 თეთრად წლის განმავლობაში. მე მგონი ძალიან კარგი ამბავია, კარგი დანაზოგია და მეტი კომფორტია. თან აპლიკაციაში ზუსტად იგივე პროდუქტებია, რაც ფიზიკურად მაღაზიაში და მეტიც აპლიკაცია შეიძლება გამოკრათ ხელი კიდევ კარგ აქციებს და შემოთავაზებებს და უფრო იაფადად შეძლოთ გარკვეული პროდუქციის ყიდვა. ამიტომ თუ დაგეხმარებათ ეს ბენეფიტი მხოლოდ გამეხარდება და მადლობა ამისთვის ორი ნაბიჯის ონლაინ გამოძახების სერვისს. ახლა რაც შეეხება ჩვენს თემას. არ ვიცი რამდენად ხშირად აწყდები შენს მშობლების მხრიდან აი ამ დარდს, რაზეც მე ვსაუბრობ. ეს მე მგონი არ არის ხო ცუდი, რომ მშობლები რეალურად რო დარდობენ შვილების ემოციურ განვითარებაზე და ხო, ნუ ის რომ შვილის გაზრდა მხოლოდ არ არის რაღაცა ფიზიკურად კარგად გამოიყურებოდეს ხო და გამოკვებილი იყოს. ამიტომ მგონია რომ ამაზე რაც უფრო მეც ვილაპარაკებთ კარგია. შეიცვალა ანუ ეს ტენდენცია მეტნაკლებად რაღაც აღზრდის, ხო? კი, ნამდვილად. პირველ რიგში მადლობა გვენცა, რომ სტუმრად დამპატიჟე, მართლა მიხარია შენი დანახვა. და ძალიან მიხარია, როდესაც არის ხოლმე ამ თემაზე საუბარი, ყოველთვის ვცდილობ, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მივიტანო მშობლამდე, მათ შორის არა მხოლოდ მშობლამდე, არამედ მოზარდამდე, ბავშვამდე, ზრდასრულამდე, ვისაც შეიძლება ყავს შვილები, შეიძლება არ ყავს შვილები, მაგრამ
ყველა ვარიანტში ეს ინფორმაცია გამოადგეს, ხო? შენ სწორად აღნიშნე, დღეს ბევრად უფრო მეც ვსაუბრობთ ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე, ფსიქიკური ჯანმრთელობა გახდა ისეთივე მნიშვნელოვანი, როგორც ფიზიკური ჯანმრთელობა, იმიტომ რომ ჯანმრთელობა არ არის მხოლოდ ან ფიზიკური, ან ფსიქიკური, ჯანმრთელობა არის სამი ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტის ერთობლიობა. ეს არის ფიზიკური, ეს არის ფსიქოლოგიური და ეს არის სოციალური კეთილდღეობა. ანუ ამ სამი კომპონენტიდან თუ კი ერთ-ერთი მაინც გვაქვს დეფიციტში, ანუ რაღაცა ხდება, რომელიმე მიმართულებით მთლიანობაში ზიანდება ჯანმრთელობა. დღეს მშობლები ბევრად უფრო ინფორმირებულები არიან, რაც ერთის მხრივ არის ნამდვილად ბევრად უკეთესი, იმიტომ რომ როდესაც ხარ ინფორმირებული, გაქვს მეტი შანსი და შესაძლებლობა, რომ დროულად მოახდინო პრევენცია, დროულად მოახდინო ინტერვენცია, მაგალითად, როდესაც ბავშვს რაღაცას შეატყობ, დაეხმარა და ასე შემდეგ, მაგრამ მეორეს მხრივ მაგას აქვს თავისი უკუო ეფექტი, რომ აი მესამე კურსის სამედიცინო ინსტიტუტში დაავადება იყო წოდებული, რომ რაც უფრო მეტ დაავადებას კითხულობ, მით უფრო გელანდება, რომ შენ გჭირს ყველაფერი. აი ესეთი საგანმანათლებლო პოდკასტები იქნება თუ Google თუ AI, რომელიც ახლა თითქმის ყველას აქვს ხელმისაწვდომობა, რომ AI-ის რაღაცა კითხო და აი ამ სიმპტომატიკას პირდაპირ აკრავენ ხოლმე თავიანთ შვილებს, რომელიც ხო, ChatGPT-ის მიერ მოცემული დიაგნოზი. ხო, რომელიც არ ხდება, დიაგნოსტირება არ ხდება ეს. ანუ, იმიტომ რომ ChatGPT-ის მივწერე რაღაცა და იმან შემომთავაზა სხვადასხვა ვერსიები, ეს ვერსიები არის მხოლოდ შეთავაზება და არა რეალობა, ხო? პრაქტიკაში აწყდები მაგას? რა თქმა უნდა, პრაქტიკაში დღეს ძალიან ბევრი კლიენტი თერაპიაში მოდის უკვე მომზადებული, რომელიც მეუბნება, რომ მე ყველაფერი ვიცი. მომზადილი? მე მაქვს ეს და ეს. შენ წარმოდგენა არა გაქვს, მე ზუსტად ვიცი რა მჭირს და რა კითხები რა მაქვს ChatGPT მითხრა. აი, აბსოლუტურად შეიძლება გქონდეს, შეიძლება არა. მაგრამ ნახეთ, ძალიან მნიშვნელოვანი რა არის, იცით რა. ნებისმიერი ფსიქიკური ფენომენის შეფასება, იქნება ეს დეპრესია, იქნება ეს შფოთვა, იქნება ეს ნევროზი, რაც არ უნდა იყოს. ცალკე აღებული სიმპტომით არ ხდება. იმიტომ რომ ჩვენ ვართ სოციალური არსებები, რომლებიც პერმანენტულად ვართ რეაქციაში სამყაროსთან. ანუ ჩვენ სულ რეაქციაში ვართ. და როცა რაღაცა იცვლება გარემოში, შესაბამისად ჩემი რეაქციით იცვლება. ანუ ცალკეულად ავიღოთ და ვილაპარაკოთ იმაზე, რომ აი ამ ადამიანს აი ესეთი ფსიქიკური რაღაცა ჭირს და დავაიგნოროთ. გარემო არის ძალიან არასწორი. ამიტომ შეფასებაში ბავშვის განსაკუთრებით, ბავშვის მოზარდის განსაკუთრებით ხდება ყველა იმ ნიუანსის გათვალისწინება, რომელშიც ის ცხოვრობს, დაწყებული ოჯახით, ან მიკროსისტემით, მაკროსისტემით, რომელიც არის მიცის სკოლა, სხვადასხვა აქტივობები, რომელზეც ის დადის, სასწავლო სხვადასხვა დაწესებულებები, ქუჩა, ეზო, ავიცი თავისი უბანი, ქალაქი, ქვეყანა და ასე შემდეგ. ყველაფერი. აი ეს ყველაფერი ერთობლიობაში გვაძლევს ბევრად უფრო მეტ ინფორმაციას. რატომ ხდება ის მაგალითად მოზარდის ცხოვრებაში, ან რა ხდება, თქვათ. ხშირად გვაქვს ის, რომ შფოთვა ან დეპრესია. ეს ორი რაღაც არის, რასაც მშობელი ამჩნევს და ამჩნევს, იმიტომ რომ ეს არის მკაფიოდ გამოხატული. ხო, მაგრამ ძალიან ხშირად არ არის ეგრე, რომ მოზარდობისა თინეიჯერია და გადაუვლის და თითქოს ორი ვარიანტია. ან რაღაცა ჰიპერმზრუნველობით შენ ეს სიმპტომატიკა ისე დიდად გეჩვენება, რომ დააყავს ფსიქოლოგიდან ფსიქოლოგთან, ნევროლოგთან, ექიმებში. და მეორე ვარიანტია, რომ თავი დაანებეთ, იქნება თავისთვის ოთახში, ჩაკეტილია თუ შფოთავს თუ ხანდახან კარებს აჯახუნებს და იყოს გადაუვლის. აი, ეხლა დღეს ჩვენი საუბრის თემაც ეგ არის, ხო, რომ რეალურად სად გადის ეს მართლა ჯანსაღი ზღვარი, როცა მოზარდმა თავის თავს უნდა უშველოს და მშობელი სწორად ჩაერიოს. აიცე, ჩვენ როცა საუბრობთ ხოლმე იმ მშობელი და მოზარდი, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ყველა არ არის არც ერთნაირი მშობელი, არც ერთნაირი მოზარდი, არც ერთნაირ სიტუაციაში, არც ერთნაირ გარემოში და ყველაფერს აქვს თავისი თავისებურება. მაგრამ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მომენტი არის ის, რომ მე ვიცნობდე ჩემს შვილს.
ანუ სად გადის ზღვარი და გადის ზღვარი იქ რომ მე თუ ვიცნობ ჩემ შვილს და ვიცი რომ ჩემი შვილი უმეტესწილად ასე იქცეოდა. ტიპიური ქცევა რაღაცა და უცებ რადიკალურად ხდება მისი ქცევის აბსოლუტური ცვლილება და სრულიად საპირისპირო მდგომარეობაში ვარდება, მაგალითად, ჩემი შვილი იყო მოტივირებული, მაგალითად, ჩემი შვილს უხარო და თქვა სკოლაში წავსვლა. ჩემი შვილი იყო ინტერესიანი, ანუ სხვადასხვა რაღაცების მიმართ გამოხატავდა ინტერესი, იყო ჩართული სხვადასხვა აქტივობებში, იყო კომუნიკაბელური, უხაროდა თანატოლებთან თამაში ან ურთიერთობა ასე შემდეგ და ნელ-ნელა ხედავ, რომ პროგრესირებს აბსოლუტურად საწინააღმდეგო ტენდენცია. ანუ ის კი არა, რომ მაგალითად ერთ დღეს ჩემი შვილი დაიღალა და უბრალოდ არაფრის თავი არ აქვს, ან უბრალოდ ავად გახდა და სისუსტე აქვს და ამიტომაც არ აინტერესებს არაფერი. არამედ ეს ნელ-ნელა იცვლება და საკმაოდ რთულდება სიტუაცია. ესე იგი, საპირისპირო ქცევა განგრძობითად არის პირველი მთავარი სიგნალი, რომ რაღაცა შეცვლილია მოზარდის ფსიქიკაში. აუცილებლად, იმიტომ რომ არიან ხო, აი ვთქვათ, რო იძახიან ხოლმე, რომ იცი როგორი გახსნილი ბავშვი იყო და ეხლა რა დაემართა ჩაიკეტა. აი რო ვეკითხები, რომ რას გულისხმობ ჩაკეტვაში, ან რას გულისხმობ, რომ ის ითხოვს თავის პირად სივრცეს და რაღაცეებში აღარ გიშვებს, ეს ნორმალურია, იმიტომ რომ მოზარდი უნდა ჩაიკეტოს. სჭირდება უფრო მეტი პირადი სივრცე იმისთვის, რომ თავისი სამყარო და თავისი თავი უკეთ გაიცნოს. ხო, რაღაცა ძალიან ბევრი ცვლილებები ხდება ამ დროს, ძალიან ბევრი ფიქრები მოდის. მაგრამ თუ მოზარდი ისე ჩაიკეტა, რომ საერთოდ ოთახიდან არ გამოდის და ეს გრძელდება 1 დღე, 2 დღე, გაეშვი თავისით გადაუვლის, ეს არის ყველაზე არასწორი სტრატეგია, იმიტომ რომ შესაძლებელია მდგომარეობა გართულდეს, დამძიმდეს, ამ დროს მოზარდი გრძნობდეს თავს ძალიან მარტოდ, ძალიან მიტოვებულად. საერთოდ ვერ ხვდებოდეს, რატო გაეშვნენ, ამ დროს უნდოდეს და სჭირდებოდეს, რომ ერთია იძახდეს, რომ გამეშვიო და მეორეა სჭირდებოდეს დახმარება და არ იცოდეს დახმარება როგორ მოითხოვოს. არ იცოდეს როგორ ახსნას ის რაც სჭირს. ნახე, პირველი შეკითხვა, რომელსაც მშობელი უსვავს ხოლმე შვილს, არის რომ რა გჭირს? აი, პირდაპირ მომიყევი რა ხდება? ხო, იცი რა და აი ეს რა მოხდათ კი უფრო იშვიათია ვიდრე რა გჭირს. აი რა გჭირს. და ხშირად ვუბრუნებ ხოლმე და ვეუბნები, რომ აი ხა მე რა თქვენ გთხოვოთ, რომ მოდი ახლა მითხარი რა გჭირს, რას მეტყვი. და ადამიანის დასრული ადამიანი, რომელსაც არანაირი ვერბალური პრობლემა არ აქვს გადმოსცეს, რა ვიცი, მე ყველაფერს მოგიყვება, უცებ შეშტება მეუბნები, რომ არ ვიცი, რა მჭირს. აი ხვდები როგორი უკურეაქცია შეიძლება ამ კითხვამ გამოიწვიოს. ყველაზე რთული კითხვა რა. ძალიან რთული კითხვა. მით უმეტეს, როდესაც მე ჩემ სამყაროში, აი ამ მოზარდის სამყაროში ხდება საოცრად დიდი გარდატეხები და ძალიან ბევრი რამე ერთდროულად მჭირს. ანუ იცვლება ჩემი სხეულის ფორმები, იცვლება ჩემი ჰორმონალური ფონი, იცვლება ჩემი თავის ტვინის ბიოქიმია, იცვლება ჩემი შეხედულებები. იქ ვიღაცებთან აღარ მაინტერესებს, ვიღაცებთან მინდა რომ მქონდეს მეტი მიკუთვნებულობის განცდა, რომელიღაცა წრეს მინდა რომ ვეკუთვნოდეს, საიდანღაც მჭირდება აღიარება. თან ეს ხშირად არ არის ოჯახი? კი, არაფერს არ ვეფუძნები თან, ჯერ არაფერი არ შემიქმნია და მოკლედ 1000 რაღაც მჭირს. აი, მართლა 1000 რაღაცა მჭირს და ეს ავდგე და აი ესე ჩამოვაყალიბო, როგორც მე ვაყალიბებ ამას 42 წლის ასაკში 23 წლიანი 23 წლიანი პროფესიული პრაქტიკის შედეგად შეუძლებელია. შეუძლებელია, იმიტომ რომ დიდი კაცები მოდიან თერაპიაში და ისინი ვერ მიყვებიან რა ჭირთ. და მით უმეტეს კაცებს მით უმეტეს უჭირთ კომუნიკაცია ხო ბიჭებს? აი მან მივდივართ, რომ თუ ჩვენ თავიდანვე ბავშვს არ ვასწავლეთ, როგორ გამოთქვას თავისი შიდა მდგომარეობა და მასში არსებულ ემოციებს რა ქვია. ის ვერც 13 წლის ასაკში შეძლებს ამას და ხშირად სამწუხაროდ ვერც 30 წლის ასაკში ახერხებენ. და რატო? მე როგორც მშობელმა ზრუნვა იმაზე, რომ გარდატეხის ასაკი გადავაგოროთ
კლასიკურად გამწვავებების გარეშე და კლასიკურად გამწვავებების გარეშე ვგულისხმობ იმას, რომ იყოს ისეთი გამწვავებები, როგორიც ამ ასაკისთვის არის დამახასიათებელი და არ გადაიქცეს ისეთ მდგომარეობად, რომ ჩვენ მართლა სერიოზული მხარდაჭერა დაგვჭირდეს პროფესიონალური მოზარდთან, მნიშვნელოვანია ჩვენ ვასწავლოთ ჩვენ შვილებს, რომ თქვენ შეგიძლიათ ილაპარაკოთ. რას გრძნობთ? საერთოდ ხო ეს ალბათ სოციალურ-კულტურული პრობლემაც არის, იმიტომ რომ 1000 ჯერ იყო ამაზე საუბარი, რომ აი ბრაზის გამოხატვა, რომ ის არის შეიკავეს ირცხვილი, აი ცრემლების გამოხატვა და ემოციის, რომ ხა სხვა არ დაგინახოს და ასე შემდეგ. ანუ რეალურად აი ემოციების გამოხატვა და ის რომ აი მე გაბრაზებული ვარ, მე მწხვენია, მე წყინს და მეც მქონდა ეს პრობლემა მოზარდობაში კი არა და ეხლა ნელ-ნელა ვსწავლობ როგორ შემიძლია ადამიანს ვუთხრა რომ მისგან რაღაცა მეწყინა და რომ მე მტკივა ის რაც ჩვენ შორის მოხდა ხო თქვათ ამ ასაკშიც კი ჩემს თავს ვასწავლი მე ამას და მე როგორც ხვდები ჩვენ მშობლებს არ ვიცი ამისთვის არ ეცალოთ თუ ამისთვის რაღაცა სიტუაციურად არ იყოს რომ მაგრამ ეს ხო არ იყო პრიორიტეტი რაღაცა სხვა საბაზისო მოთხოვნილებები იყო უფრო მნიშვნელოვანი და მე ხა ჩემს მშობლებს ეს ჩემთვის არ უსწავლებიათ და ასე ვთქვათ რაღაცა მე რომ აქვს ხა ემოციების წიგნი და იმის წიგნი და ამის წიგნა ბავშვებთან ამაზე რო ლაპარაკობ ესე არ იყო რა ამიტომ მე უკვე ძალიან ძნელია აბსოლუტურად გეთანხმები, მაგრამ მიუხედავად მაგისა, მაინც აი გოგოსთან უფრო კარგად ლაპარაკობ, ანუ უფრო გამზიარებელია, უფრო მით უმიხოდოთ ის რომ პატარაა. და შეგატყობინებს, გაგაგებინებს, რომ რაღაცა წინს და ასე შემდეგ. ბიჭი მაინც უფრო ჩაკეტილია რა. ნუ ალბათ ეგ ხასიათისთვისებაც არის, მაგრამ თან სუმაკ, აი მიღიტინებს ეგ ფიქრი, რომ აბა სკოლაში რა ხდება, აბა აქ რა ხდება და მაინც ყველაფერს არ ყვება. როგორ გინდა რომ მოგიყვას? ისე როგორც მე მოგიყევი ხა? არა, მაგის მოლოდინი არ მაქვს ელენე, რომ ეგრეთ ამიჩნდება და მომიყვება, უბრალოდ მე მინდა რომ რაღაცნაირად აი ისე გულითადად როგორც ვთქვათ, მე ვაზიარებ, ეხლა სხვაჯერს ეგ ვისწავლე მეც რომ ჩემ შვილებთან ჩემი წყენებიც გავაზიარო რა. აი მაგალითად ის რომ მე და მამა ვიკამათეთ, მე ვარ ძალიან ნაწყენი და მაგიტო ვარ ესე, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაცნაირად მალავთ ხო იცი ეს მშობლები რომ არაფერი არ ხდება და ამ დროს სახეზე გაწერია ყველაფერი ემოცია რა რეალურად ცუდ მაგალითსაც ვაძლევთ ხო ცუდ მაგალითსაც ვაძლევთ რა და მაგალითსაც ვაძლევ რა ემოცია არ უნდა გამოხატო რა უნდა დამალო ვინდობთ ვიცავთ ამ რაღაცა ცუდი ნეგატიური ემოციებისგან და სინამდვილეში დათური სამსახურია რა იმიტომ რომ რაღაცნაირად ვასწავლით რომ დასამალია რაღაცა ემოცია აი ზუსტად ხო დასამალი ემოცია არ არის თუმცა იცი რა არის მაინც რა თქმა უნდა თავისებურებები ყველას გვახასიათებს ხო ვიღაცა არის ვისაც უფრო მარტივად შეუძლია რომ გააზიაროს ვიღაცა ვისაც უფრო მეტი დრო სჭირდება რომ გააზიაროს ვიღაცა აზიარებს და არის საკმაოდ ენაწყლიანი გაზიარების დროს და ეს არ არის მხოლოდ გენდერული განსხვავება რომ მაინც და მაინც ბიჭები ენაწყლიანები არ არიან და გოგოები ენაწყლიანები არიან თუმცა კულტურული ფაქტორი ძალიან დიდ როლს თამაშობს, იმიტომ რომ მე როგორი გარემოც არ უნდა შევქმნა სახლში და როგორი მიმღებიც არ უნდა ვიყო ჩემი შვილების ყველანაირი ემოციური პალიტრის, ხო? თუ სკოლა იგივე სტანდარტს არ ასრულებს და თუ სკოლაში მაგალითად ბავშვს აბსოლუტურად განსხვავებული შეფასებები ესმის, რომ აი შენ როგორც ბიჭს გაქვს რაღაცების უფლება და რაღაცების არა, შენ როგორც გოგოს გაქვს რაღაცების უფლება და რაღაცების არა, გინდა არ გინდა, სკოლა არის ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუტი და სკოლის გარდა მთელი გარემო. და სამწუხაროდ დღევანდელობაში ჩვენ მაინც ძალიან დიდი პატრიარქალური წნეხი გვაქვს, მაინც ძალიან დიდია ესეთი გენდერული როლების სეგრეგაცია, რომ რა მოეთხოვება კაცს, რა მოეთხოვება ქალს დაბადებიდან. ანუ როგორც კი ამ სქესის ბავშვი იბადება, უკვე განპირობებულია გარკვეული რაღაცა როლები და რაღაცა მოთხოვნები. ხო, კაცს ევალება ემოციური სტაბილურობა ყველაფრის მიუხედავად. მაგრამ დედა თამაშობს ძალიან მნიშვნელოვან როლს და ნახე, მე თუ მინდა რომ გავზარდო ზრდასრული კაცი
მე მას არა მხოლოდ უნდა შევუწყო ხელი, რომ ემოციები ვასწავლო მისივე და ამ ემოციებს სხვათა შორის მაშინაც კი ვასწავლე, როდესაც ის შეიძლება არ აზიარებდეს. ნახე როგორ. როდესაც მე თვითონ ვაკეთებ ჩემი ემოციის სახალდებას და ვეუბნები, რომ აი ეხლა მე ვარ ნაწყენი. ან აი ეხლა მე ვარ გაღიზიანებული და ვაჩვენებ ჩემს ადამიანურ ნაწილს. ის ამითიც სწავლობს. რას რა ქვია. და როდესაც თვითონაც ბავშვი მაგალითად თამაშის დროს უცებ, აი ბავშვებისთვის ტირილი არის ერთ-ერთი ყველაზე მარტივად გამომხატველი რეაქცია, რომ რაღაცა არ მოსწონს, ანუ რაღაცა არ აქვს და უნდა, ან რაღაცა არ სჭირდება და არ უნდა, ხო? აი ყველაზე მარტივად ამას ტირილით არეგულირებს. და თან ტირილი ხდება ხოლმე ის მედიატორი, რომ გაგაგებინოს, იმიტომ რომ თუ ვერ გიყალიბებს და ვერ გაჩვენებს და შენ თვითონ ვერ ხვდები, რა დეფიციტი აქვს, ან რა არის მისთვის ზედმეტი, ის იწყებს ტირილს. ანუ ასე გამოხატავს, რომ რაღაცაშია საქმე, რომელიც მას რაღაცა არ მოსწონს, ხო? და ეს ტირილი არის მრავალნაირი. ეს ტირილი არის ზოგჯერ ბრაზის გამო, ეს ტირილი არის ზოგჯერ სევდის გამო, ეს ტირილი არის ზოგჯერ იმედგაცრუების გამო, ეს ტირილი არის ზოგჯერ მონატრების გამო, ზოგჯერ სიხარულის გამო. ანუ ნახე, ქცევა ერთია, ანუ სიმპტომი, მაგრამ მიზეზი ამის მიღმა არის ძალიან ბევრი. და მე თუ ვაკვირდები ჩემს შულს და მე თუ ვიცნობ ჩემს შულს, მე ზუსტად ვიცი, როდის რატო ტირის. და როდის ტირის იმისთვის, რომ იმანიპულიროს, იმიტომ რომ ეგეც გადასარევად გამოსდით ხოლმე ბავშვებს, ხო? თან თუ დაიჭირეს, რომ ეს გამოვიდა, ყველაზე მარტივი ხერხი არის, ჭკვიანები არის. და აი ამ ტირილის მიღმა მე თუ მას ვეუბნები, რომ მე ვხედავ, რომ შენ ახლა ნაწყენი ხარ. ის უკვე ხდება რა ხდება მის შიგნით. ის უკვე ეკონტაქტება თავის ემოციას. ის კი არა რომ მე ვხედავ რომ შენ ტირი, ან ის კი არა რომ მე ვხედავ რომ შენ ტირი და ეხლა ნუ ტირი. გაჩერდი, ან არ გეკადრება ტირილი. არამედ ტირილი რომ აი ესე ზედა ფენა იყოს, გამოხატვის და ჩვენ უცებ და ჩვენ ხო ბევრად მეტი ვიცით ვიდრე ჩვენმა შვილებმა. უცებ ჩავყვინთოთ ცოტა ქვემოთ. რა არის მიზეზი ამ ტირილის? წყენა. ვასწავლე. როგორც კი მე მას მივეცი, აი ეს მიმართულება, რომ მე ვხედავ, რომ შენ ნაწყენი ხარ. მან უკვე ეს ემოცია იგრძნო, რომ ამ ემოციას ქვია წყენა და დაიმახსოვრა. მეორე წამს შეიძლება აბსოლუტურად სხვა რაღაცაზე ტიროდეს და მე ვუთხრა, რომ მე ვხედავ, რომ შენ იმედგაცრუებული ხარ, თუ ხედავ, რომ იმედგაცრუების გამოა ეს ტირილი, ან ბრაზია. და აი ასე ქცევის ქვეშ დავინახოთ მიზეზს. ეს ჩვენს გვეხმარება, ნახე? იმიტომ რომ ხშირად ჩვენი ბრაზი მშობლის არის ხოლმე ქცევაზე მიმართული, რომელიც მე არ მომწონს და რომელიც მე მინდა რომ ავლაგმო ეხლავე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტორია, იმიტომ რომ მეც დაღლილი ვარ, იმიტომ რომ მეც გამოფიტული ვარ, იმიტომ რომ მე შეიძლება არ მყავდეს დამხმარე, იმიტომ რომ მე შეიძლება რაღაცა სხვა მინდოდეს. ანუ მე ძალიან არ მიყვარს ხოლმე მშობლების დადანაშაულება და ყველაზე მარტივია თითი უქნიო მშობლს და ჭკუა ასწავლოთ მენტორული ტონით, რომ აი შენ რაღაცას არასწორად აკეთებ შულთან მიმართებაში და აი იმას მინდა დაუბრუნდა, რომ მშობელი რომელიც ღელავს, მშობელი რომელიც უსმენს პოდკასტს, მშობელი რომელიც ცდილობს რომ მეტი გაიგოს. ის არის ბავშვზე ორიენტირებული მშობელი. ეს ნიშნავს, რომ ის ცდილობს იყოს უკეთესი, რაც არის ძალიან დასაფასებელი. ეს ჩვენი კომიუნიტის გამაერთიანებელია და დავამაყობ. ხო. და რა გამოსდის, რა ვერ გამოსდის, ეს მეორე ნაწილია, მაგრამ ის რომ ეს ამას ცდილობს, ეს არის ძალიან დასაფასებელი და სამწუხაროდ ძალიან იშვიათად ჟღერს ხოლმე ეს, რომ აი შეშინებულები მოდიან მშობლები, რომ იცი რა მე რაღაცა ვერ ვქენი. იცი რა, ცოტა იუმორიც იდება ნელ-ნელა ამაზე, რომ აი რაღაცა თითქოს ჩვენი თაობავს, ხედავთ ფსიქოლოგებთან და ვლაპარაკობთ ჩვენი მშობლების შეცდომებზე და იმ რაღაცებზე, რამაც ჩვენ დაგვტრავმა და რაღაცა და თითქოს არა. ხო. ხო. და ამიტომ რაღაცნაირად თითქოს ეხა ჩვენ ვცდილობთ, რომ ეს ავარიდოთ ჩვენ შვილებს თავიდან. მე მაგ ძალიან კარგი ამბავი მაგასთან დაკავშირებით, რომ ვერანაირად ვერ არის.
რაღაცა ტრამას მაინც მივაყენებთ ჩვენ შვილებს? აუცილებლად, მაგრამ ეს ტრამები იქნება განსხვავებული. და ნახე რაში არის განსხვავება. ანუ არანაირად არ უნდა მოთხოვო საკუთარ თავს, რომ იყო იდეალური მშობელი. ვერ იქნები. მეორე, არანაირად არ უნდა მოთხოვო საკუთარ თავს, რომ შენ შვილთან მიმართებაში არ მოხდეს ტრავმატიზაცია. მოხდება, მაგრამ ნახე, არსებობს ტრავმები, რომელიც არის მართლა ზრდაზე ორიენტირებული. აი ამ ტრავმირების შედეგად, აი რა ვიცი, რაღაცა ტრავმა, როდესაც მე მაგალითად რაღაცა ისეთი უკავშირი გავუკეთე ჩემ შულს, რომ მომაც იმ მომენტში ატკინა სიტყვაზე, ხო? ნუ ფრუსტრირებული დარჩა. შენგან მეტსველოდი, გაბრას და გაჩნია. მაგრამ არის რაღაცები, რაც იწვევს პიროვნების დასს. სადაც პიროვნება გამოდის ინფანტილური მდგომარეობიდან ხდება, რომ ეს მისი მშობელი არა იდეალური რაღაცა ზეციერი არსება არის, არამედ ჩვეულებრივი ადამიანია, რომელსაც აქვს თავისი ნერვები, რომელსაც აქვს თავისი აზრები და შეიძლება მისი აზრების ერთ-არც იყოს აბსოლუტურად მართალი და ჭეშმარიტება. და არის ტრავმები, რომელიც აუცილებლად ბავშვებს ტოვებს ძალიან მძიმე მდგომარეობაში. მათ შორის განმეორებადი ტრავმები, ანუ ეს არის ძალადობა, ეს არის დაკნინება, ეს არის დამცირება, ეს არის ადამიანის ღირსებაზე მიმართული ყველანაირი კომპონენტი. არა მის ქცევაზე, არამედ მის ღირსებაზე და მთლიანობაში, როდესაც ოჯახში და ბავშვის გარემოში არ არის უსაფრთხო სივრცე. თუ ბავშვს აქვს უსაფრთხო ფუნდამენტი, ანუ საძირკველი, რომელსაც ბავშვი დგას, ის არის უსაფრთხო, ის არ არის გაბზარული, ბავშვს არ აქვს შიში, ბავშვი არ ფიქრობს გადარჩენაზე, ბავშვი არის მოვლილი, უზრუნველყოფილი და ხდება იქ რაღაცა ისეთი უკავშირები, რომელიც ბავშვს ტკენს. ყველა უკავშირი ტრავმას არ დატოვებს. რაღაცა უკავშირი აუცილებლად გარდაიქმნება ზრდად, რაღაცა უკავშირი აუცილებლად გარდაიქმნება мотивაციად, რაღაცა უკავშირი გარდაიქმნება ისეთ კვანძად, რომლითაც მოვა ის თერაპიაზე და ის კვანძი გაიხსნება და მოეხსნება ეს თავისი პრობლემა, მაგრამ თუ ფუნდამენტი არის არა უსაფრთხო და დარღვეული და არის ბზარები, სადაც ბავშვი იზრდება აბსოლუტურად არასტაბილურ გარემოში, სადაც არ იცის, როდის იჩხუბებს მშობელი, როდის დაამცირებს მშობელი, როდის დააკნინებს მშობელი, მან რა თქმა უნდა. ჩვენი თაობის ძალიან ბევრი წარმომადგენელი რატომაც არის თერაპიაში დღეს ერთ-ერთი მიზეზი ის კი არ არის, რომ მაინც რაღაცა საშინელი მშობლები ყავდათ, რომლებიც აკნინებდნენ ძალით. არის ის, რომ მშობლებსა და შვილებს შორის არ იყო თანასწორი ურთიერთობა. იმიტომ რომ მშობელსა და შვილს შორის აი ესეთი ტრანზაქცია იყო, სადაც მე ვიყავი ყველაფერში მართალი, იმიტომ რომ ვიყავი მშობელი და შენი აზრი არ მაინტერესებდა. აი ეს არის ძირითადი პრობლემა 90-იანების და უფრო წინა თაობის ბავშვების, რომ ჩემი ხმა არ ისმოდა, მე როგორც პიროვნება თუ არ ვიყავი აღქმული, სადაც მე მკითხავდნენ, რომ აი გინდა თუ არ გინდა, მოგწონს თუ არ მოგწონს, შეიძლება შენს ოთახში შემოვიდე თუ არ შეიძლება, ეს ჩაიცვა თუ ის ჩაიცვა, ხო? იქ არ არსებობდა, ეს იყო ძალიან მკაფიოდ ავტორიტარული აღზრდის სტილი, რომელიც იყო რაღაც გენეტიკურად წამოსული წინათაობიდან, იმ წინათაობას, იმის წინათაობიდან და აი ესე ავტომატიზირებული პატერნი იყო, რა, აი ავტომატიზირებულად გადმოცემული, იმიტომ რომ სხვანაირი მშობლობა არ იცოდნენ. იცოდა. და ნახე ალტერნატიული ის რა ქვია ინფორმაციაც არ ქონდა. ხო? ანუ სადღაც ნახა, ინტერნეტი არ ქონდა, ტელევიზიაში ამაზე ლაპარაკი არ იყო, სკოლაში ამაზე ლაპარაკი არ იყო. და იყო თვითგადარჩენაზე ფიქრი. პლუს ამას ემატებოდა ძალიან მძიმე პოლიტიკური და სოციალური ფონი, ეკონომიკური ფონი, სადაც რაც დღემდე გრძელდება, იყო აუცილებლად. მაგრამ დღეს ჩემი აზრით პლუსი გვაქვს ის, რომ თუ ჩვენ ვიღებთ მეტ ინფორმაციას მთელ აი ამ ფსიქოლოგიურ ნაწილზე, ჩვენ კიდევ უფრო მეტად გვმართებს პასუხისგებლობას, სწორად გამოვიყენოთ ეს ინფორმაცია, იმიტომ რომ დედაჩემა რაღაცა რაც არ იცოდა და მორჩა. ანუ ამიტომ მივდივარ მე თერაპიაზე და მე ვიხდი ფულს, რომ დედაჩემა რომ რაღაცა არ იცოდა, მე გადავამუშაო და მე ჩემ შულს იგივე არ გავუკეთო, იმიტომ რომ მე უკვე ეს ვიცი. და ნახე, როცა მე ეს ვიცი,
და ამას ვაიგნორებ, როცა მე ეს ვიცი და ამას სერიოზულად არ ავღვიქო, აქ უკვე ძალიან ჩემი პასუხისმგებლობა. ნამდვილად. ამ მშობლობის გადაწყვეტილება ალბათ მაგაზეც გადის ახლა. მე მაგისი ძალიან ღრმად მჯერა. და მინდა დაუბრუნდე შფოთვების და დეპრესიის ამბავს, რადგან თავში თქვი, რომ ეს არის რაღაცა ძირითადად ორი ისეთი სიტყვა, რომელიც მუსირებს ახალგაზრდებთან დაკავშირებით. რასაც ამჩნევენ ხოლმე, რის გამოც იწყება ხოლმე შფოთვა მშობლისაც. ხო, აი რა არის ეს? ეს არის რეალური რაღაცა სტატისტიკა, რომ ეს ნორმალურია, ასე ვთქვათ, ახალგაზრდებში, აი მოდი რაღაც აი სტუდენტობის ასაკი ავიღოთ, ხო, მაგალითად. ალბათ ეს არ არის მხოლოდ ქართული ფენომენი, თავისთავად ცხადია. რა არის ეს? როდესაც შემოდის მეტი წნეხი, მეტი პასუხისმგებლობები და რაღაცა დიდი ცვლილებები, თუ აი რა არის ის ძირითადი რაღაცა საფუძველი, რაზეც შეიძლება აშენდეს ახალგაზრდის დეპრესია მაგალითად რა? იცი რა, ძალიან ბევრია და ჩვენ გვაქვს სამწუხაროდ ძალიან სერიოზული პრობლემა საქართველოში სტატისტიკის მიმართულებით და რომ კეთდებოდეს ესეთი ეროვნული კვლევები დეპრესიის, ფსიქიკური ჯანმრთელობის, ეხლა საერთოდ არ ვიცი, აწირა გველის, იმიტომ რომ ეს კვლევები არის უმნიშვნელოვანესი იმისთვის, რომ სხვადასხვა მიმართულებით მოზარდებისთვის, სტუდენტებისთვის, ახალგაზრდებისთვის, არაახალგაზრდებისთვის ხდებოდეს შეთავაზებების შემუშავება, ხო? აი სხვადასხვა მიმართულებების გაძლიერება, დაწყებული ფსიქიკური ჯანმრთელობის სერვისები, დამთავრებული იგივე სკოლაში არსებული სისტემით და ასე შემდეგ. მაგრამ 2023 წლის კვლევა თუ არ ვცდები UNICEF-ის, შეიძლება 22-ის, მაგრამ მე მგონი 23-ის რომელიც ჩატარდა სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებზე და მართლა საგანგაშო შედეგი აჩვენა აბსოლუტურად ყოველი მესამე სტუდენტი გამოკითხული, ვინც მიიღო მონაწილეობა ამ კვლევაში, აფიქსირებდა შფოთვას და შფოთვის მდგომარეობას. არა, ბოდიში, ყოველი მეოთხე იყო შფოთვა, ყოველი მესამე იყო დეპრესია და ყოველი მესამე ასევე იყო სუიციდალური ფიქრები. ერთხელ მაინც თავისი ცხოვრების განმავლობაში. ეხლა ნახე ეს რას ნიშნავს, რომ აუდიტორიაში შენ რო გიზის 100 სტუდენტი, რომ 100 სტუდენტიდან 25-ს აღენიშნება მწვავედ მიმდინარე შფოთვითი მდგომარეობა, 30-ს აღენიშნება დეპრესიული მდგომარეობა და 30-ს ერთხელ მაინც უფიქრია თავისი სიცოცხლის სუიციდით დასრულებამდე. საგანგაშო. ეხლა როდესაც კითხულობთ, რომ აი რა ხდება, ხო? ჩვენ მე და შენ ვისაუბრეთ ოჯახის როლზე, რომ რამხელა როლი აქვს მშობელს იმისთვის, რომ შექმნას უსაფრთხო გარემო, შექმნას ნდობა თავის, ანუ მშობლობა არის ურთიერთობა. მშობლობა არ არის მარტო ბიოლოგიურად მოცემული, განპირობებული რაღაცა მდგომარეობა. მშობლობა არის ურთიერთობა და მე როგორც მშობელი უნდა ვაცნობიერებდე, რომ მე უნდა ვიყო ყველაზე მნიშვნელოვანი უსაფრთხოების გარანტი ჩემი შვილისთვის, სანამ ის სრულწლოვანი გახდება, ხო? და უსაფრთხოება ჰიპერკონტროლს არ ნიშნავს. ძალიან ხშირად ერევათ ხოლმე, რომ მე ეს ჰელიკოპტერი დედა ვარ, რომელიც დავტრიალებ და სულს ვუხუთავ ამ ჩემ შვილს, იმიტომ რომ ჩემი შფოთვა მაქვს, ჩემი შფოთვა ეს არ არის უსაფრთხოება. უსაფრთხოება არის ის, რომ რაც არ უნდა იყო, მე ესე ვეუბნები ჩემ შვილებს. რაც არ უნდა მოხდეს, რაც არ უნდა იყოს და როგორი დამნაშავედაც არ უნდა გრძნობდეს შენ თავს, იცოდე, რომ შენ შეგიძლია ჩემთან მოხვიდე. ეს არ ნიშნავს, რომ მე შენ ყველაფერში გაგამართლებ. მაგრამ მე შენ სასამართლოსაც არ მოგიწყობ. მე ვეცდები შენ დაგეხმარო. და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეცინებათ ხოლმე, რომ იწყება, კაი დედა რა რეებს იძახი, მაგრამ რამდენჯერაც რაღაცა მომხდარა და არა მარტო მათ თავს, არამედ მათ სამეგობროში. აი ეს ინფორმაცია უცებ ამოტივტივდება და არის ზარი, რომ დე იცი რა და მოდის გაზიარება და იმ მომენტში მარტო რო ხარ მოზარდი ან სტუდენტი. გეშინია, იმიტომ რომ მარტო ხარ, რაღაცა ძალიან მნიშვნელოვანი გგონია, ძალიან საშიში გონია და მე რო აზიარებ და ხვდები, რომ მარტო აღარ ხარ იმ პრობლემასთან, უკვე ეს პრობლემა რაღაცნაირად როგორ გითხრა,
მოგვარებადიც კი ჩანს, იმიტომ რომ შენს გვერდზე არის უსაფრთხო უფროსი. კი, რაღაცნაირად შორიდან უწევ ყურებას ამ პრობლემას. სხვათა შორის ერთი ესეთი სტერეოტიპი მინდა ეხლა დავაბრეხო, რომ რომ გაიგებენ ხოლმე, ვთქვათ, საუბრობენ უფროსები, ხო? და რაღაცა იგივე დეპრესიას ახსენებენ და შფოთვას ახალგაზრდების შესახებ. ძალიან ხშირად გამიგია, რომ უთქვამთ, რომ ალბათ რაღაცა ნივთიერებას მოიხმარს. ანუ რა არის ეს ფაქტორი, ასე ვთქვათ, რამდენად არის მართლა რეალური, რომ გარკვეული ნივთიერებების მოხმარება იყოს ამის მიზეზი, ან პირიქით რა, ამაზეც მინდა რომ ვისაუბროთ, იმიტომ რომ ვერ გავექცევით, ხო, ფაქტია. არა, რა თქმა უნდა, ძალიან რეალურია, მაგრამ ყველა შემთხვევაში არ არის, ხო? თავისთავად. ჩვენ ეს პრობლემა ძალიან აქტუალურად გვითქას დღეს ქვეყანაში, რომ ძალიან ბევრი მოზარდი სხვადასხვა ტიპის ნივთიერებას მოიხმარს. მათ შორის არა აკრძალულს, ისეთ ნივთიერებას, რომელიც აფთიაქ ქსელში შეიძლება იყიდოს, რომელსაც სვავს, იმიტომ რომ სადღაც ამოიკითხან, იმიტომ რომ ვიღაცამ ურჩია, რომ დეპრესიის დროს, ან უგუნებობის დროს, ან შფოთვის დროს ეს შველის და ეს ან ტვინის მუშაობას აუმჯობესებს. მაგალითად ძალიან აქტიურად არის ხოლმე, რომ აი მე ამას ვსვავ, იმიტომ რომ გამოცდები კარგად ჩავაბარო, მაგრამ ნახე კომპლექსურია პასუხი რა უდევს საფუძვლად სტუდენტებში და მოზარდებში და ახალგაზრდებში ზოგადად დეპრესიას. და ეს პასუხი არ არის არასდროს ერთგვაროვანი. ეს პასუხი მოიცავს ოჯახს და ისევ უსაფრთხო ფუნდამენტს. ეს პასუხი მოიცავს იმ უსაფრთხო ზრდასრულს, რომელიც შეიძლება არ იყოს ოჯახის წევრი, მაგრამ ერთი ადამიანი მაინც ეგულებოდეს ახალგაზრდას, რომ გვერდში ყავს ვიღაცა, რომელიც მასზე უფრო გამოცდილია და რომ რამე შეიძლება მიმართოს და დაეხმაროს და არა გაამტყუნოს, გაასამართლოს და კიდევ უფრო მეტი სირცხული და დანაშაულის განცდა აკიდოს, არამედ პირიქით მხარში დაუდგეს. ეს ფაქტორი მოიცავს სოციუმს, რომელშიც ის არის და რა ხდება ამ სოციუმში? როგორ წრეში მოხდება ჩემი შვილი? ზუსტად რა ხდება ამ წრეში, რა ინტერესებია, როგორ ურთიერთობენ ამ წრეში ადამიანები ერთმანეთთან, რა ღირებულებებზე დგას თითოეული წრე და რამდენად შეესაბამება ეს ღირებულებები ამ ადამიანის ღირებულებებს და ეს ფაქტორი მოიცავს თვითონ სახელმწიფოს. როდესაც სახელმწიფოში შენ არ გაქვს მკაფიო ხედვა შენი მომავლის, როდესაც გეკარგება იმედი, როდესაც გაქვს უამრავი შიში საკუთარი თავის გადარჩენის რა იქნება ხვალ, რას უშვებიან ჩემს თანატოლებს, რანაირად უნდა გადავრჩე, რა გავაკეთო, მე რომ ვისწავლო, რისთვის უნდა ვისწავლო, თუ არავის არ დასჭირდება ჩემი არც პროფესია, არც ჩემი ღირსება, არც ჩემი ღირებულებები, რომელსაც მაგალითად სახლში მასწავლინენ და სრულიად სხვა ჯუნგლის კანონებზე ვარ გადასულები, ხო? რაღაცა ის ხდება დისბალანსი, რაღაცა გაორება. და შესაბამისად მოდის მერე რომ ვინ გადარჩება, ვიღაცა ვინც არის ძლიერი, ვიღაცა ვინც სხვას დაჯაბნის, როგორი უნდა ვიყო მე. ის კი არა რომ როგორი ვარ, არამედ როგორი უნდა ვიყო იმისთვის რომ გადავრჩე, იმისთვის რომ გავიტანო ჩემი ცხოვრება და ასე შემდეგ, ხო? და ყველა ეს ფაქტორი ერთობლიობაში განაპირობებს ამ მდგომარეობას. და მათ შორის ხელმისაწვდომობა სხვადასხვა ნივთიერებების მიმართ. სხვათა შორის ძალიან საინტერესო კვლევა იყო, სადაც შარშან და იდორო ჯენზი თაობა არის ის თაობა, რომელიც ყველაზე ნაკლებად მოიხმარს ალკოჰოლს. და მახსოვს, რომ ძალიან ბევრი იყო ძალიან ბედნიერი, იგივე ჩვენი თაობის წარმომადგენლები, რომ ესენი ახალგაზრდები აღარ სვამენ. ოჯახ ჯენზის რომ აღარ სვავს. და მან ჩემი კომენტარი იყო, რომ სამაგერად შეხედეთ, რას მოიხმარს. რა ხდება? სხვადასხვა განვითარებად საზოგადოებებში რას მოიხმარს ჯენზი, რამდენია რომელსაც სჭირდება ფსიქოტროპული პრეპარატი, მართლა სჭირდება, რამდენია რომელსაც სჭირდება ანტიდეპრესანტი, რამდენია რომელიც არის სტიმულატორზე და რამდენია რომელიც თვით დანიშნულებით, ანუ მარტო იმიტომ რომ იქ გამოიყენა სხვადასხვა ინტერნეტ წყარო, გადაწყვეტს რომ ჭირს ეს არ მიდის ექიმ და მის მეგობარი რომ რაღაცას სვავს, თვითონაც იწყებს ამის სმას. და შედეგი გვაქვს კატასტროფული, იმიტომ რომ
იმ მეგობარს თუ ვიღაცამ დაუნიშნა და დაუნიშნა სწორად და სწორი შეფასების შედეგად, შენთვის არ დაუნიშნია. და ალბათობა იმისა, რომ შენზე ამ პრეპარატმა უკუშედეგი გამოიწვიოს, ძალიან მაღალია, ბევრად უფრო მაღალია, ვიდრე ის, რომ ეს პრეპარატი დაგეხმაროს. აი, ამისი ცოდნა, ნახე, ისიც მშობლის მომენტია რა, რომ მშობელმა შეძლოს გახსნილად ელაპარაკოს მთელ იმ გამოწვევებზე, რომელსაც ბავშვობიდან მოზარდობაში გადასული და მოზარდობიდან უკვე ზრდასრულობაში გადასული ადამიანი წააწყდება. ეს არის უსაფრთხო და საფრთხის შემცველი საკითხები. რას შევეჯახები მე ამ სამყაროში? რა შევეჯახები მე ღამის კლუბში? მე სხვათა შორის დავა მქონდა ჩემი მეუღლესთან ამ საკითხზე. ჩემი შვილი არის 14 წლის. და რაღაცა ლაპარაკმა მოიტანა და უთხოვე რომ მე მეთქი მგონია თქო რომ აი თუნდაც აი ეს ნივთიერებების სახელები ასე ვთქვათ შეიძლება რაღაც დეტალურად არა მაგრამ აი რა არის ან რა როგორ გამოიყურება რაღაცნაირად მგონია მეთქი რომ რაღაც ასაკში მოზარდმა უნდა იცოდეს ინფორმაციის სახით რომ აი რაში არის რაღაცა უდიდესი საფრთხე და რაში შედარებით ნაკლები ან საერთოდ ხო ვერ შევთანხმდით მაგაზე. ანუ რაღაცნაირად ჩემი მეუღლე არ თვლის, რომ ეს სასაუბრო თემაა და რაღაცნაირად ეს უფრო ინტერესში არ ჩავარდეს და ხო, ანუ ძალიან ისეთი ნაცნობი სიტუაციაა, ხო? მაგრამ ნუ მე მაინც ვფიქრობ, რომ ღიად უნდა ველაპარაკოთ მაგაზე რა, რომ ფაქტის წინაშე რომ აღმოჩნდება და ვიღაცა რომ რაღაცას გაუწვდის, არ გინდა? მეგობრულად თუნდაც ხო ვითომ იცოდეს რა არის ამ ხელის გულზე რა არა ვარ მართალი უნდა იცოდეს და უნდა იცოდეს ვის მიმართოს ნახე არასოდეს ინფორმირებულობა არ ზრდის ინტერესს ზრდის ზუსტად ის რომ ინფორმირებული არ ახარ და ძალიან ბევრი ბუნდოვანება ინფორმირებულობა ინტერესს გაზრდის მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ რეკლამირებას გავაკეთებთ და ვილაპარაკებთ მხოლოდ და მხოლოდ დადებით ნაწილსა. რომ აი ეს რაღაცა ნივთიერება ესეთი კარგია და აი ესეთ გაგრძნობინებს თავს. ალბათ ეგრე არავინ არ ეკცევა. ხო, ზუსტად. არა, შეიძლება იქცევიან. მშობლებს ხშირად ეშინიათ ხოლმე იგივე, აი პრევენციის საკითხები რაც არის, ხო, ეს არის მავნე ჩვევებზე აქცენტირება, ეს არის სექსუალური განათლება, ყველაფერთან მიმართებაში არის აბსოლუტურად ერთნაირი დამოკიდებულება, რომ აი მე თუ მივაწოდე ინფორმაცია სექსუალურ განათლების შესახებ მოზარდს, იმას კიდევ უფრო მეტი ინტერესი გაუჩნდება სექსის, მე თუ მივაწოდე მეტი ინფორმაცია სხვადასხვა ნივთიერებებზე მოზარდს, მას უფრო მეტი ინფორმაცია კი არა და ინტერესი გაუჩნდება. არა. მე უნდა მივაწოდო დაბალანსებული ინფორმაცია, მე უნდა მივაწოდო მშრალი ინფორმაცია, მე უნდა მივაწოდო ინფორმაცია თავდაცვაზე. და სწორ დროს, სწორ მომენტში. ნახე, ჩემმა შვილებმა მე რას ვაკეთებ, როგორც მშობელმა შემიძლია გავაზიარო, არა როგორც პროფესიონალმა, არამედ როგორც ერთმა ჩვეულებმა რიგითმა დედამ, რომელიც უბრალოდ ამ დარგის სპეციალისტია, სამი შვილი მყავს. ჩემმა სამივე შვილმა იცის რამდენიმე ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. ერთი, რომ არასდროს არ უნდა დატოვო ჭიქა კლუბში, მიუხედავად, არასდროს არ უნდა გამოართვა აი აქ დადებული სხვადასხვა აბები, არასოდეს არ უნდა გამოვართვა. იმიტომ კი არა რომ მე გიკრძალე, იმიტომ რომ ალბათობა იმისა, რომ რა არის ეს აბი, როცა არიცი, რას გამოიწვევს ეს ასევე არიცი. და მესამე, არასდროს არ დამალო და არ ჩათვალო, რომ შენ მოუვლი სხვას, რომელსაც ხედავ, რომ ცუდად არის. ანუ თუ შენი მეგობარი არის ცუდად, არის ორი ქცევა. პირველი შენ რეკავ სასტრაფოში, იმიტომ რომ შენ არ დაკარგო დრო და მეორე მირეკავ ან მე, ან უსაფრთხო უფროს ზრდასრულს, რომელიც იცი რომ მოვა და დაგეხმარება და თქვენ მარტოები არ იქნებით, ხო? როდესაც არასრულწლოვანებს. ეს უნდა იცოდეს, რომ თუ არ დარეკავს სასტრაფოში, პირველი ადამიანი შეიძლება გარდაიცვალოს, მეორე ისე დამძიმდეს, რომ მისი გადარჩენა ვეღარ მოახერხონ და მესამე თანამონაწილე გახდეს იმისი, რომ შეუტყობინებლობის. ანუ ამის ახსნა ძალიან მნიშვნელოვანია პასუხისმგებლობის განცდას ზრდის რა, რომ შეუტყობინებლობა
არის თანამონაწილეობა გარკვეულ რაღაცა დანაშაულში და დანაშაულია რომ ვუყურო ადამიანი როგორ კვდება და არ დავეხმარებ და მე ამას ვერ ვიზავ. ეგ უნდა ესწოდეთ რომ როგორ კარგათაც არ უნდა ვერ კვეოდეთ თუნდაც რაღაცა სხვადასხვა ნივთიერებების სახელებში, როგორ გამოვიყვანო ინტოქსიკაციის დროს ჩემი მეგობარი მდგომარეობიდან მე ამას ვერ ვიზავ. ხო. აი ესეც თქვენ ხელისყულზე ინსტრუქცია როგორ რეფორმით და რა თემაზე შეგიძლიათ დალაპარაკოთ თქვენს მოზარდ-შვილებთან. ძალიან კარგი და მარტივი აბულა. ხო, დანარჩენი ახლა რომელ წამალს რა ქვია და როგორ ქვია, საერთოდ არ არის საჭირო რომ შენ ჩამოუთვალო. უბრალოდ შენ უნდა აუხსნა რომ კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნახე, აი ძალიან ხშირად არის ხოლმე, როდესაც ჯენზითაობა მოდის და გეუბნება რომ არა მე დრაგებს არ ვხმარობ, არ მოვიხმარ, მაგრამ იცი რა არის, აი ანტიდეპრესანტები, ამ ანტიდეპრესანტზე დავაყოლე ალკოჰოლი, მე გავხდი ცუდად, მე მქონდა ის გონების დაბინდვა, არ მახსოვდა არაფერი. ესეც არის ერთგვარი ძალიან მნიშვნელოვანი პრევენციის ნაწილი, რომ როდესაც თვითნებურად არ უნდა მიიღონ არავინ, არც მოზარდებმა და არც დასრულებმა, მაგრამ ჩვენ აი ეს კულტურაში გვაქვს, აი რა არის ხშირად რომ მე რომ გამოვიკლევ ხოლმე, აი ხა მინდა ვთქვა. აი მე გამოვიკლევ და აღმოჩნდება რომ აი ეს მოზარდი რომელიც მოვიდა და გადაწყვეტა რომ თვითნებურად ანტიდეპრესანტები დაინიშნა, დედამისის და ბებიამისის თვითნებურად ანტიდეპრესანტებს ხედან, იმიტომ რომ მეზობელი ვიღაცა მათი თვითნებურად ასევე იჯდა ანტიდეპრესანტებზე, სადღაც ვიღაცა ნაცნობ ნევროლოგთან გადამოწმებულზე ტელეფონით. აი პატერნი მეორდება მე ხო და ეხა ხვდები რა ხდება რომ ეხა მთელი ოჯახი მთელი სისტემა სამეზობლო თავისთვის ინიშნავს ამ ანტიდეპრესანტებს და ვიღაცას უმართლებს მართლა უმართლებს აი უბრალოდ უმართლებს და იცოდეთ რომ გამართლება ის კი არ არის რომ თქვენ სწორად დაინიშნეთ ეს პრეპარატი უბრალოდ გაგიმართლოთ ვიღაცას არ უმართლებს და მე აი ეს მოზარდი რომ ვიწყებთ მუშაობას მთელ ამბავს და იწყება რომ მოდი ახლა წავიდეთ უნდა ფსიქიატრთან მშობელი ჩაერთოს იმიტომ რომ ფსიქიატრმა უნდა მოხსნას არასწორად დანიშნული პრეპარატი იმისთვის რომ მოხდეს ამისი უმტკივნეულოდ მოხსნა ჩანაცვლდეს და იცით რა არის ხშირად რა თქინდა შენ ფსიქიატრი ჩვენ ფსიქიატრი უკვე სტიგმაა თან მიდის ზეწოლა რომ შენ კარგი რა შენ არაფერი რა სისულელე გააკეთე მოხსენი ახლა ეს წამლები და არანაირი ფსიქიატრი შენ არ გჭირდება ძალიან ხშირია და ესეც იმიტომ კი არ ხდება რომ რომელიმე მშობელს ცუდი უნდა თავისი შვილისთვის პირველი ძალიან დიდი შიში აქვს რომ ფსიქიატრის სტიგმა მეორე თვითონაც თავისი შიშის გამო არ წავიდა და ურჩევნია ნევროლოგთან წავიდეს იმიტომ რომ იქ ნაკლები სტიგმაა მესამე საერთოდ ურჩევნია ნევროლოგთან არ წავიდეს და მეზობელი მანანას ან ციურის დანიშნულებით იხემცხვანლოს არა ეგრე ხდება მე აქ არაფერს არ ვიგონებ მართლა არაფერს არ ვიგონებ და თან ძალიან ხშირად ნორმა გონიათ ეს და ეს არ არის ნორმა იმიტომ რომ ესეთ პრეპარატებს აქვს თავისი გვერდითი ეფექტი და ერთ-ერთი არის გამწვავება ფსიქიკური მდგომარეობის და იმ დონემდე გამწვავება ფსიქიკური მდგომარეობის რომ შემდგომ უკვე სტაბილიზაცია ბევრად უფრო რთულია ჯობი არ დალიო ვიდრე არასწორად დალიო მართლა ჯობი არ დალიო და ამის თქმაც მნიშვნელოვანია შვილისთვის რომ ჯობი არ დალიო შენით არაფერი ვიდრე დალიო და მე ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ უნდა ვირბინოთ სხვადასხვა სპეციალისტებთან თან ძალიან დიდხანს ძალიან ბევრი ფული ვიხადოთ ამაში საერთოდ ყველაფრისთვის დეპრესიის დარქმევაც ეგეც რაღაცა ჩვენი ბრალია ხო მე მგონი რომ რაღაცაერად თითქოს ეს გამოსავალს ვპოულობთ ჩვენი აი ამ თუ ჩვენი ახლობლების მდგომარეობაში ვარქმევთ სახელს და გონია რომ ერთი წამლით ყველაფერს მოვაგვარებთ. ანუ ალბათ ჩვენ შვილებსაც ამაზე უნდა ველაპარაკოთ, ხო, რა არის ეს დეპრესია, მაინც ასეთი და ალბათ ძალიან სხვადასხვანაირი არსებობს კიდე ეგეც ხო არის ძალიან ინდივიდუალური, ძალიან სხვადასხვა გამოვლინებებით არსებობს რაღაცა უფრო ღრმა მიმდინარეობით, ხო? და ზოგჯერ შეიძლება უბრალოდ რაღაცა ფსიქოთერაპევტთან რაღაცა ჩართულობით უბრალოდ გამოხვიდე. ზოგჯერ შეიძლება იყოს უგუნებობა.
მაგრამ თუ ეს უგუნებობა დიდი ხნის განმავლობაში გრძელდება, ნიშნავს, რომ რაღაცა მიზეზია ამ უგუნებობის, ხო? რაღაცა, რასაც ვერ ინელებს ჩემი ფსიქიკა და ამის გამო ვერ ახერხებს სხვა ტიპის შეგრძნებების, ემოციების, სიცოცხლის განცდას საერთოდ რა. და ესე სტაბილურად მიმდინარე უგუნებობები არსებობს რა. აპათიური მდგომარეობა, როცა მე ფუნქციური ვარ პრინციპში, ფუნქციური ვარ, ლოგინში არ წევარ ჩაბნელებული არ მაქვს, იმიტომ რომ ეს სტერეოტიპი ძალიან არის, რომ აი ესეთი ყველაზე უკიდურესი ფორმა დეპრესიის, როცა ადამიანი სრულად გადის კონტაქტიდან, სრულად გადის, აი მთელი სამყაროსგან გადის და იკეტება თავის თავში. ეს არის, როდესაც წევს, საბანი აქვს თავზე გადაფარებული, ჩაბნელებული აქვს და ასე შემდეგ, ხო? და შეიძლება ამ მდგომარეობაში ადამიანი არ იყოს, მაგრამ არანაკლებ უმცირდეს, არანაკლებ უჭირდეს, არანაკლებ განიცდიდეს, არაფერი არ ახარებდეს, ხშირად ტიროდეს, ძალიან მძიმე აზრები აწუხებდეს, მაგრამ მაინც და მაინც არ იწვევს. მრავალნაირია დეპრესია. არსებობს ფუნქციური დეპრესია, როცა აი ვერაფერში ვერ შემატყობ, რომ მე დეპრესია მაქვს, მაგრამ მე ის აღარ ვარ, ვინც ვიყავი. და ვერაფრით ვერ ვხსნი, რომ მე ის აღარ ვარ, ვინც ვიყავი. ხო, თუ ეს გრძელდება, ნახე, ყველაფერს აი ხანგრძლივობას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ბავშვის შემთხვევაში ხანგრძლივობაზე რადგან ჩამოვარდა ლაპარაკი, ძალიან ხშირად არ იმჩნევ, არ ამბობ. ვერ არქმევს სახელს, ხო, ესეც ხო არის და თითქოს რაღაცა, ხო ხა ეს სანერვიულო მქონდა და იმიტომ მე რაღაცა კიდე ეს შფოთვები, იმიტომ რომ ეს სულ რაღაცას გინდა დააბრალო, იქ ქალების შემთხვევაში სხვათაშორის ძალიან ხშირად აბრალებენ რაღაცა იმ ციკლის ფაზებს და არის რაღაცა მიწებება ამიარლიკის, რომ რაღაცა, ხო? PMS-ი გაქვს და ხო, და ეხა იმიტომ და ასე შემდეგ და ჩვენც რაღაცნაირად ვცდილობთ რომ ამას მოვერგოთ რა, რაღაცნაირად და ჩვენი ეს ფსიქიკური ჯანმრთელობა რატომ აქვს ეგ შეგრძნება, არ ვიცი, ქალებს უფრო უვადდებათ ხოლმე დახმარების თხოვნა. რატომ გონია? იმიტომ რომ ქალი არის ძირითადი მომვლელი მთელი ოჯახის. და ქალი არ აძლევს საკუთარ თავს უფლებას, რომ არ შეასრულოს ის ფუნქცია. იმიტომ რომ იგივე ამ კულტურაში თითქოს ერთგვარ ფუფუნებადაც აკია ეს დეპრესია წარმოადგენია. ერთის მხრივ ამდენს ლაპარაკობ დეპრესიასა და მეორეს მხრივ მოდის წნეხი, რომ ვიღაცას აქვს უფლება დეპრესიის და ვიღაცას არ აქვს უფლება. და ეს ხო საშინელებაა. ანუ მე როდესაც ვარ სამი შვილის დედა, რომელიც პასუხისმგებელი ვარ ჩემი შვილების ფსიქო-ემოციურ სტაბილურობაზე, მათ ეკონომიკურ სტაბილურობაზე, მათ ყველაფერზე, ხო სიტყვაზე. და უცებ მე მემართება დეპრესია, მე არ ვთავ ჩემს ფსიქიკას თითქოს უფლებას და ამიტომაც ხდება, რომ ნახე, გადავადება და დამძიმება მდგომარეობას. და შემდგომ იმ დამძიმებული მდგომარეობიდან გამოსვლა და სტაბილიზაცია ბევრად უფრო დიდ რესურსს და ბევრად უფრო დიდ დროს მოითხოვს, ვიდრე როდესაც პირველივე სიმპტომისას და პირველივე სიმპტომი ის კი არ არის, რომ აი დღეს უბრალოდ უგუნებოდ ვარ, არამედ როცა ვატყობ, რომ ერთი თვე ისე გავიდა, რომ მე საერთოდ არაფერი არ მაინტერესებდა, რაც ადრე მაინტერესებდა. არც ერთი წამით არ მიგუძნია სიხარული. არც ერთი წამით საერთოდ ჩემი თავი არ მიგუძნია. და რაღაცნაირად ავტომატიზმშია გადასული. აი როგორც რობოტი ისე მოქმედებ და რა ხდება? ან მეორე სიმპტომია, როდესაც მე ვატყობ, რომ ყოველ საღამოს ერთადერთი რაც მინდება არის, რომ ჩავიკეტო და ვიტირო და ყოველ საღამოს ვტირი. ესე იგი, რაღაცა ხდება ჩემში. მეორე უფლებას ხო არ აძლევენ საკუთარ თავს, რომ აი ეს ფუნქციებისაც წაიღოს ქალმა არ იცის. მეორე მომენტი არის ის, რომ იმედი არ აქვს, რომ გაიგებენ მისას, რომ არ გაუფასურებენ, რომ არ მიაწებებენ იარლიხს, რომ ეს ან PMS-ია, ან ჰორმონალურია, ან რაღაცა და კლიმაქსია, რომ დაიტევენ მას. აი ესეც არის, რომ მე თუ დეპრესიული ვარ და მე თუ ფუნქციური აღარ ვარ. აი და მიმატოვონ. ესე იგი საჭირო აღარ ვარ? საჭირო აღარ ვარ, ხო? და საქართველოში ქართველ ქალს განსაკუთრებით აი ეს ძალიან დატვირთულია
სიმბოლურად აი ამ საჭიროებით, რომ ქართველი ქალი უნდა იყოს აბსოლუტურად ტყუილია, რომ თითქოს ამ ქართულ ქალს სუსტ სქესად, მაშინ როცა აწყობთ, მაშინ აღიქვავენ ქართულ ქალს სუსტ სქესად იმისთვის, რომ თავისი უპირატესობა იქნება, იმიტომ რომ შეხედე რამდენი რამე მოეთხოვება, რომ თან უნდა იყოს ყოჩაღი, თან უნდა იყოს ოჯახის ბურჯი, თან უნდა იყოს გამწევი ძალა, თან უნდა იყოს იმ კაცის გამამხნევებელი, თუ ბიჭებს ზრდის ამ ვაჟკაცების, არ ვიცი მე, მორალური ხატი და წინამძღვარი, ანუ ყველაფერი მოეთხოვება. და უცებ აი ამ ქალმა რომ თქვა რომ დეპრესია მაქვს, ის სისტემა იმისთვის რომ არ დაიშალოს, ეს სისტემა მას თავს აცხრება და ეუბნება რომ არავითარ შემთხვევაში შენ დეპრესია კი არ გაქვს, გეჩვენება, ან მოიცადე კაცო რაღაცა შენი ჰორმონალური ფონია დაალაგდება და რას იგონებ. ან აი ძალიან ბევრ ეგეთ რაღაცას ეუბნებ. და მე რომ კონდეს უფლება დეპრესიის, ხო? ეს ხო უნდა უსაფრთხოება მქონდეს. ერთი შეხედვით როგორი სასაცილო არა, რომ რაღაცა შეიძლება ვიღაცას კონდეს დეპრესიის უფლება და ვიღაცას არა. და მართლა ეგრეა, ძალიან სასტიკია სამყარო და საზოგადოება და რაც უფრო პატრიარქალურია, მით უფრო სასტიკია და ნახე მანდ კიდევ რა არის. ნახე, როდესაც შენ სახელმწიფო დონეზე შეზღუდული ისინი გაქვს სერვისები ფსიქიკური ჯანმრთელობის. როდესაც შენ შეზღუდულ სერვისებსაც კი ანადგურებ, რაც დღეს ხდება და თან აი ამ შეზღუდული სერვისების განადგურების ფონზე ცდილობ, რომ ყველანაირი ფსიქიკური ჯანმრთელობის საკითხი შინაგან საქმეთა სამინისტროს კავშირო და არა ჯანდაცვის სამინისტროს და ეს არ იყოს ის კი არ იყოს რომ სახელმწიფო პრიორიტეტი იყოს ჯანდაცვა, მათ შორის ფსიქიკური ჯანდაცვა, სერვისები, სკოლაში პრევენცია, ფსიქიკური ჯანმრთელობის პრევენცია, ინტერვენცია, უფასო სერვისები, ასე შემდეგ. არა. შენ ეს ყველაფერი დახურო, დააკნინო, დააპატარავო და პლუს კიდე საერთოდ აბსოლუტურად ისეთ სფეროს მიუერთო, რომელსაც არანაირი კავშირი და არაფერი არ უნდა ესაქმებოდეს და კიდევ უფრო მეტად სტიგმას ზრდი. მან ხო ეს არის სულ რომ პირდაპირ არ გეხებოდეს. ირიბად მაინც ხო გეხება. იცი რამდენი მოზარდია, რომელიც მოდის და რამდენი ახალგაზრდა, რომელიც აი ეს ამბავი რომ დაიწყო იგივე აი ამ რეესტრის და ბაზების ამბავზე, რომელიც მოდიოდა მეკითხებოდა რომ ეხა მე რა მეშველება, ანუ მე თუ დამჭირდა, ხო დავდივარ თერაპიაზე შენთან. აი მე თუ დამჭირდა, მაგალითად ჩემი უძილობის, ან ჩემი რაღაცა სტრესის, ან ჩემი იმისთვის სტაბილიზატორი. აი დამჭირდა, არ ვიცი მე ანტიდეპრესანტი. მე იმ ბაზაში მოვხვდები? აი და რანაირად გინდა რომ აი ამ გარემოში შენს ფსიქიკას კონდეს ისეთი განრიდებული რეაქცია და საერთოდ არაფერი არ ადარდებდეს და იყოს აი ეს დამშვიდებული დაწყება. ვერ იქნება. ეგეთი ადამიანები მართლა არსებობენ. მაგრამ ჩემთან არ მოდიან, იცი რა არის? მე მხედავენ ხოლმე ხშირად სხვადასხვა ეთერში და იციან ჩემთან არ ზომოვიდნენ რა ალბათ არსებობენ. აი ადამიანები, რომლებიც აი ცხოვრობენ და დიდად არ ატარდებთ, აი ძალიან მშურს ეგეთი ადამიანები. ალბათ ეგეთ ცოტა ფასადურია, რაღაცა ძალიან არარეალურია ჩემთვის. მე არ მჯერა რომ ადამიანებს არსებობს ადამიანი, რომელსაც რამე არ ატარდებს, მაგრამ გაჩერა მარტივად დაიკიდონ რა აი ეგ ადამიანები. მაგ ადამიანების მშურს. სანამ ადამიანს გონია, რომ მას არ ეხება და არ აქვს მაგალითად განვითარებული ემპათია, არ აქვს განვითარებული სოციალური პასუხისმგებლობა და ძალიან თავის თავზე ორიენტირებულია და გონია რომ მას არაფერი არ ეხება და სანამ ის კართან არ მოვა რაღაცა შეუძლია არ შეწუხდეს, ეს მდგომარეობა გრძელდება. მაგრამ შეუძლებელია, როცა საზოგადოებაში დეფიციტი გაქვს უსაფრთხოების, როცა საზოგადოებაში გაქვს ძალიან სერიოზული პრობლემები, სოციოეკონომიკური, პოლიტიკური, როცა საზოგადოებაში გაქვს ძალიან მაღალი ძალადობის ფაქტორი. საერთოდ არ ხდება პრევენცია არც სკოლაში ფსიქიკური ჯანმრთელობის, არც წარმოუდგენელი სტატისტიკა გაქვს სექსუალური ძალადობის, წარმოუდგენელი სტატისტიკა გაქვს სექსუალური შევიწროების, რომელიც შეიძლება ფურცელზე გადატანილი არ არის, მაგრამ ყოველ მესამეს რო კითხო გელაპარაკება ამაზე, შეუძლებელია ამ საზოგადოებაში შენ კარგად იყო, იმიტომ რომ რაღაცა მომენტში ეს შენ შეგეხება. ვიღაცა იქნება, რომელიც კარზე მოგადგება, იქნება მოძალა და ვიღაცა, რომელიც შენ შულს შეეხება ცუდად. ამიტომაც არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს არ არის დღეს საქართველოში
არც ერთი მოზარდის, არც ერთი სტუდენტის, არც ერთი ახალგაზრდას დეპრესია, შფოთვა, ნევროზი, უიმედობა, აპათია არ არის ინდივიდუალურად ამ ადამიანების პრობლემა. ეს არის საზოგადოების პრობლემა. როდესაც შენ გაქვს ესეთი სტატისტიკა, რომ რავი 100 სტუდენტიდან 25-ს აწუხებს შფოთვა და 30-ს დეპრესია, იმის ნაცვლად, რომ რა ვიცი, მე მაქსიმალურად ცდილობდე შეიმუშაო სხვადასხვა ტიპის სერვისი, იმპლემენტაცია გააკეთო სხვადასხვა ტიპის აქტივობების სასწავლო დაწესებულებებში, ჯანდაცვის სფეროში, განათლებაში, ამაში და ხელი შეუწყებთ, რომ ჯანსაღი სისტემა თუ არ არის, ჯანსაღი ვერავინ ვერ დარჩება. ვერ იქნება ვერავინ ჯანსაღი. ჩვენ ვისაუბრეთ ჰიპერმზრუნველობაზე და ასე ვთქვათ, მშობლის რაღაც ზოგჯერ გადაჭარბებულ რაღაცა ხედვებზე, მოზარდის ფსიქიკურ ჯანმრთელობაზე და კიდე მსმენია ეგეთი ფრაზა, რომ კაცო, ჩვენივრად გავიზარდეთ, არც დეპრესია ქონა, არაფერი, ძალიან ბევრი ქარტეხილები გამოვიარეთ და რა ჭირთ ამ ახალგაზრდებს, რა ყოველ მეორეს დეპრესია აქვს. ეს არის კიდე რაღაც მეორე ნაწილი, ხო, ამ თემის. და ვინ გითხრათ, რომ ჩვენივრად გაიზარდეთ? მე ვიცი, კაცო, ყველაფერი კარგად. მე მაგას ვეკითხები ხოლმე. ჩემთანაც მოდიან ადამიანები, რომლებიც მეუბნებიან, აი, რა ვიცი, აი, მე ხო კარგად გავიზარდე, ახლა მე მოვედი ჩემი შვილის გამო. ჩვენივრად ვიყავი მე. მე ვეკითხები, რომ აი, რა ამიხსენით რა არის თქვენ ჩვენივრად ყოფნა, რა? და მე მშობელი ხდება შენი კლიენტი. რომ იწყებს დაფიქრებას, რომ აი, მართლა რა არის ჩვენივრად ყოფნა? ერთი არის, რომ მე ვამბობ, რომ ჩვენივრად ვიყავი და მეორე არის, როდესაც მე უნდა გავჩერდე და დავიწყო კვლევა, ჩემ შიგნით რა ხდება. როგორ მაგის ხო ეშინიათ? აი, ძალიან ეშინიათ, იმიტომ რომ ცვლილებების ეშინიათ, საკუთარ თავთან ჩაღრმავება და მართლა თვალი რო გაუსწორო რაღაცებს, ძალიან არ არის ეგეთი მარტივი, იმიტომ რომ რაღაცები მე უნდა გადახარშო, გადაანაცვლო, ხო? რეალურად ეგრეა. თან ალბათ ძალიან საინტერესო პროცესი. არის აუცილებელი რომ გადაანაცვლო, იცი, აი ეგ ნაწილი არის, რომელიც ყველაზე მეტად აშინებს ადამიანებს, რომ მე თუ რაღაცა გავაცნობიერე, მე აუცილებლად უნდა შევცვალო. მაგრამ რატო? ანუ მე ვეუბნები, რომ შენ აუცილებლად დღესვე არ უნდა შეცვალო. ის რომ შენ გააცნობიერე, ეს არ გავალდებულებს, რომ შენ ადგე და მთელი შენი ცხოვრება ეგრევე გათაქმნა და ამოაყირავო. არა, ეხა მე შეიძლება გავაცნობიერე, რომ ძალიან წყურია წყალი, მაგრამ თუ მე ხვდები, რომ ეხლა ამ წამს ეს წყალი რო დავლიო რაღაცას არ მარგებს და შემირგვის, ან არ ვიცი, მე კამერაში ცუდად გამოჩნდება, მე უბრალოდ გადავავადებ ამას. ფსიქოთერაპევტთან მოსვლა და რაღაცის გაცნობიერება ჯერ ერთი უდრისით არ არის, ანუ შენ რომ მოდიხარ იქვე შეიძლება არ გააცნობიერო და შეიძლება რაღაცა პერიოდი დაგჭირდეს იმისთვის, რომ იქამდე მიხვიდე, რაც ყველაზე მეტად მართლა გაწუხებს. და მეორე არის, რომ როდესაც შენ დაარქმევ სახელს იმას, რაც შენ გაწუხებს, რომელიც არ ვიცი, მე ძალიან ღრმა ბავშვობიდან მოდის, რომელსაც ემატება რაღაცეები, ეს შენ არ გავალდებულებს, რომ შენ ადგე და მთელ შენს ძველ ცხოვრებაზე თქვა უარი. არა, მაგრამ ნახე, შენ შინაგან ომს ამთავრებს. და შენ როცა შინაგან ომს ამთავრებს საკუთარ თავთან, შენ მოზარდ შვილთანაც ნაკლები ომი გაქვს, იმიტომ რომ ყოველთვის ომი მოზარდ შვილთან განპირობებულია იმითი, რომ მშობელი თვითონ არის ომში საკუთარ თავთან და თუ დაუსვავ საკუთარ თავს კითხვას, რომ სინამდვილეში აი ამ ბავშვს მე რო ვეომები, ვის ვეომები, მართლა ამ ბავშვს აღმოჩნდება, რომ 70% საკუთარ თავს ვეომები ამ ბავშვში. იმიტომ რომ ის არის ის, ვინც ყველაზე მეტად გიყვარს და შეუძლებელია რაღაცა მართლა. ის არის ის, რომელიც თუ შენ ის ყველაზე მეტად გიყვარს, მაშინ მიეცი უფლება იყოს ის, ვინც არის. ეს არ ნიშნავს, რომ მას მისცე ულიმიტო თავისუფლება, რომ საკუთარი ცხოვრება დაანგრიოს, მაგრამ ეს ნიშნავს იმას, რომ შენი შეუსრულებელი ოცნებების და შენი არარეალიზებული მეს პროექცირება, ანუ გადატანა ამ ყველაფრის საკუთარ შვილზე არ გააკეთო. და დასვი კითხვები, შენ რა გინდა? შენ როგორ გინდა? მე შეიძლება არ ვეთანხმებ, ხათაშ ჩემშვილები ეხა ხანს მიხვდნენ უფროსები, რომ რამდენი წლები არიან? 20-ის, 15-ის და ნუ პატარა ჯერ მე მგონი ვერ ხვდება ბოლომდე, მაგრამ აი რაღაცები, რომ აი იწყებენ რაღაცის მოყოლას, აი რაღაცის რასაც აბსოლუტურად არ ვეთანხმები რა და ვეუბნები ხოლმე, რომ ოკეი, კარგი, გავიგე, ეს აწყნარებს რა. ეს აწყნარებს, რომ მართლა გავიგე. და მე ვეუბნები, რომ მაგრამ იცი რა, მე ამაში არ გეთანხმები, რატო?
რატომ? ანუ იქ დაწყმარდა უკვე და უკვე შეუძლია გაიგოს რატომ. თავიდანვე თუ დავიწყებ მე რომ მე შენ ამაში არ გეთანხმები, უკვე იწყება კონფლიქტი. ის აღარ არის იმაზე ორიენტირებული რომ მე მომისმინოს და მთავარია თავი დაიცვას. ზოგჯერ იმასაც ვეუბნები რომ იცი რა ნაწილობრივ გეთანხმები და მართლაც არ ვატყუებ. ნაწილობრივ გეთანხმები, მაგრამ ეს ნაწილობრივ ნახევარი არ არის. აღმოჩნდება ხოლმე რომ 10%-ია. დანარჩენში შეიძლება არ გეთანხმებოდ, მაგრამ აგიხსნა. ბოლოს იცი რა მინდა ძალიან ბევრი ვილაპარაკებ მშობლის გადმოსახედიდან და მშობლებმა რას უნდა შეხედონ და სად უნდა დამშვიდნენ და ასე შემდეგ რა და YouTube-ს მაინც ძალიან ბევრი ახალგაზრდა უყურებს აი შენი შვილების ასაკის და რას ეტყოდი მათ ანუ რა არის ძირითადი გზავნილები მათთანაც და მათ მშობლებთანაც რა რაც აი მოატრიალებს და რაღაცას მაინც შევმატებთ ჩვენ აი ამ ჩვენი პოდკასტით ძირითადი გზავნილი არის ის რომ თუ ბავშვი გრძნობს რომ მშობელს უყვარს და შეიძლება მშობელს რაღაცები ეშლება და ვერ ხვდება მას აქვს უფლება რომ დაეხმაროს მშობელს რომ უკეთესი ურთიერთობა ქონდეთ ანუ ჩვენ ხო აქცენტს ვაკეთებთ რომ აი კი ნამდვილად მშობელია პასუხისმგებელი რომ შვილთან უკეთესი ურთიერთობა ქონდეს იმიტომ რომ მშობელი არის დასრული მაგრამ იქიდან გამომდინარე ჩვენ შვილებს ძალიან ბევრი ინფორმაცია აქვს და თუ ხედავენ რომ მშობელს გულწრფელად უყვარს მაგრამ მხოლოდ და მხოლოდ აი ტექნიკურად ვერ ახერხებს რომ ეს თავისი სიყვარული ან შფოთვაში არ გარდაქმნას ან ჰიპერმზრუნველობაში ან პირიქით რაღაცები არის რაშიც საერთოდ გულგრილია ანუ გახსნილად გაბედეთ უთხრათ როგორ გინდა გაქვს უფლება რომ უთხრა მშობელს ურთიერთობის ფორმატი ასე ვთქვათ შესთავაზო ხო იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე რომ აი მტრობაში გადადის რომ თითქოს ყველაზე მთავარი მტერი დედაა და მამა და ამ დროს თან ხდება მოზარდიც რომ უყვარს მაგრამ მტერი იმიტომ არის რომ ისინი ვერ პოულობენ საერთო ენას და თუ ისინი ვერ ახერხებენ ეს ენა იპოვონ მოდი შენ შესთავაზე ანუ უბრალოდ პირდაპირ ინსტრუქცია უთხარი რომ იცი რა მე ჩემთვის მნიშვნელოვანი დამიკაკუნო ჩემთვის მნიშვნელოვანია ეს ჩემთვის მნიშვნელოვანი ეს და ვნახოთ როგორ მეორე, რაც აუცილებლად ვეტყოდი ყველა მოზარდს. AI-ს აქვს უნიკალური უნარი, ძალიან ბევრი საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდოს ძალიან სწრაფად და ძალიან გამარტივებულად. მაგრამ AI ვერ იქნება თქვენი ფსიქოლოგი. ხშირად ხდება, რომ AI-ს იყენებენ ფსიქოლოგად. AI-ს შეუძლია თქვენ მოგამარაგოთ ფსიქოგანათლებით, თქვენი გაცნობიერების ხარისხი სხვადასხვა მიმართულებით აწიოს, მაგრამ ფსიქოთერაპევტი ვერ იქნება, იმიტომ რომ ფსიქოთერაპიას სჭირდება ემოცია და თანაგრძნობა, რომელიც AI-ს ვერ ექნება, იმიტომ რომ არის ხელოვნური ინტელექტი, ხო? და თან ყველაფერი, რასაც AI წერთ თქვენს შესახებ, მაინც შეიძლება არ იყოს მართალი, ანუ ყველაზე კარგად მაინც მე ადამიანმა მოზარდმა ვიცი რას გრძნობ. უბრალოდ შეიძლება ამის სახელი არ ვიცოდეთ. სახლის სწავლა უკეთესია, უფრო მარტივია, ვიდრე ვანდო მთელი ჩემი შეგრძნებათა სისტემა ვიღაცა სხვას და იმას დავემორჩილო, რომ აი რახან ესე ვარ, ესე კი ესე ვარ, ესე არ არის, ესეთ მარტივი არ არის ადამიანი რა. და მესამე არის ის, რომ ამ სამყაროში ხო ჩვენ ძალიან ხშირად გვავიწყდება ჩვენი ადამიანური ნაწილი. ანუ მოზარდების დეპრესიის, მოზარდების შფოთვის ერთ-ერთი მომენტი არის ის, რომ ისინი ხშირად თხოვენ საკუთარ თავს იყვნენ შეუცდომლები. იყვნენ მაქსიმალურ რაღაცა მწვერვალებს მიაღწიონ, არ გაუცრუონ იმედი მშობლებს. მით უმეტეს თუ მაღალია წნეხი და გრძნობენ, რომ მშობელმა ძალიან ბევრი ჩადო, მშობელმა ძალიან ბევრი რესურსი, ენერგია, არ ვიცი, მაი გაჭირვებით გაზარდა და აი ეს უნდა დაუბრუნოს. გაიგე, იმედი არ უნდა გაუცრუოს და იმედგაცრუება არის ადამიანობის ერთ-ერთი შემადგენელი ნაწილი. აუცილებლად გაუცრუეთ იმედი. არ გაუცრუეთ იმედი საკუთარ თავს. ანუ საკუთარ თავს გაცრუება იმედის იწყება მაშინ, როდესაც მე მარტო ყველაზე ვფიქრობ, რომ იმათ არ გავუცრუე იმედი. და იმ მომენტში ვივიწყებ საკუთარ თავს. და ალბათობა იმისა, რომ მე ფსიქიკური ჯანმრთელობის რაიმე ტიპის მნიშვნელოვანი პრობლემა შემექმნას მაგ დროს არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ მე ჩემ თავზე ვამბობ მაგ დროს უარს. ამიტომ ჩემ თავზე არ უნდა ვთქვა უარი. ანუ ვეცადო რომ იმათაც არ ვიცი მე კონტენტ ჩემით გასახარი და საამაყო, მაგრამ მე რა მინდა
ეს არ დამავიწყდეს. არ აქვს მნიშვნელობა ასაკს. ეგ არის მშობლისთვისაც და შვილისთვისაც მე მგონი საერთო გზავნილი. ნამდვილად. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო და არ დამავიწყდეს. ეგეთი კარგი შემთხვევებისთვის ორი ნაბიჯისგან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ეს არის ბრენდი ვაზიტა. გახსენი, როცა რაღაცა კარგი ამბავი იქნება და ასევე ამ ორი ნაბიჯის აპლიკაციაში 100 ლარიანი ვაუჩერიც შენია. აი, ძალიან დიდი მადლობა. ელენე ჯაფარიძე იყო ჩვენთან ერთად, იმედია თქვენც ისიამოვნეთ. გამოგვეხმაურეთ და გვიწერეთ კომენტარები და გემშვიდობით მოვალ შეხვედრამდე. ეპიზოდის სპონსორია ორი ნაბიჯის გამოძახების სერვისი.